მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია ჯორჯიან ტაიმსი, თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. მაშასე დღის მთავარი თემა გახდა ჩარ მიშელის დოკუმენტი და ვინ აწერს ამ დოკუმენტს, ასევე გირჩის ვიზიტი პარლამენტში, რატომ და ვინ მოაწერა ხელი პოლიტიკური პარტიები და მიშელის დოკუმენტს, რას აპირებს ოპოზიცია, სად გაიმართება აქციები და რომელი ოპოზიციური პარტიები შევლენ საკანონმდებლო ორგანოში, ასევე რა ხდება ნამოხვანჰესის ირგვლივ, რას აპირებს ხეობის დაცვის ჯგუფი და ახლა ხაზზე ყავს, როგორც უკვე ანონსებდით, ბატონი ვარლამ გოლეთიანი-რიონის ხეობის მცველთა ჯგუფის ხელმძღვანელი. ბატონ ვარლამ, მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, დიდი მადლობა რომ მოახერხეთ დრო და გვერთვებით პირდაპირ ეთერში. მადლობა თქვენ. 175 ღამე არის კარვებში, უკაცრავად 176 ეს გუშინდელი მონაცემია და თქვენი პირობები არ იცვლება, ბატონ ვარლამ. თქვენ ითხოვთ გააცხადოს ხელმოწერილი ხელშეკრულება საქართველოს მთავრობას და კომპანია ენკა რინიუებლს შორის. ასევე თქვენ ითხოვთ ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას გადადგომას. თუმცა რამოდენიმე დღის წინ თქვენ მთავრობის ეგიდით შექმნილ ჯგუფს შეხვდით ქუთაისში, იყო მოლაპარაკება და რაღაც პროგრესი თითქოს შეიმჩნეოდა თქვენი მხრიდან. ახლა ცალსახად ისევ იმ მოთხოვნების პირობებში აგრძელებთ აქციებს, ბატონ ვარლამ? პირველი კითხვა ასეთი მექნება. დიახ, ჩვენ ესე იგი დავაყენეთ პირობები ამ ბოლო შეხვედრაზე, ანუ პირობები გულისხმობს ჩვენი ფუნდამენტური უფლებების დაცვას, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ იცით, რომ შეზღუდული გვაქვს გადაადგილება თავისუფალი ხეობაში და ის რომ შვიდოდანად გავაგზავნოთ ჩვენი პროტესტი ზოგადად. ამიტომ მოვითხოვით თავდაპირველად რომ ჯერ ჩვენი ეს ფუნდამენტალური უფლებები იქნას დაცული და კონსტიტუციური უფლება ჩვენ რომ შევძლოთ მშვიდ ვითარებაში ჩვენი მშვიდობიანი პროტესტის გაგრძელება და შეწყდეს სამუშაოები. ეს იყო ჩვენი თავდაპირველი მოთხოვნა, რომელიც დავაყენეთ და ამის შემდეგ თქვით რომ გაჩნდება შესაძლებლობა იმისი, რომ გავაგზავნოთ ზოგადად საუბარი სხვა დანარჩენ პრობლემებთან დაკავშირებით და ვართ ახლა მოლოდინის რეჟიმში. ხელისუფლების მხრიდან არის კონკრეტული ნაბიჯები გადმოსადგველი ამ პირობების შესრულებასთან დაკავშირებით და ჯერჯერობით ეს ნაბიჯები არ ჩანს, მაგრამ რამოდენიმე დღიანი, ესე ვთქვათ, რამოდენიმე დღე ითხოვეს მათ, რომ ესე ვთქვათ, ემსჯელათ და შემდეგ უკვე მიიღებდნენ გადაწყვეტილებას და პრინციპში უკვე იწურება ეს რამოდენიმე დღეც. ბატონო ვარლამ, თქვენ განაცხადეთ სოციალურ ქსელში, რომ მიუღებლად მიგვაჩნია ჩვენი კოლექტიური რესურსის გასხვისება კერძო პირზე, თუნდაც ის ქართული იყოს. ამან საზოგადოებაში სხვადასხვა გვარი მითქმა-მოთქმა და დამოკიდებულება გააჩინა. რას ნიშნავს კოლექტიური რესურსი? მაშინ დავაკანონოთ ისე მიწები კოლექტივში, როგორც კომუნიზმის დროს იყოს, ასევე კერძო საკუთრება, პრივატიზება, ბინების გავაუქმოთ. ანუ როგორ ახსნით ამას, რაც თქვენ ბრძანეთ? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოგეხმაურად უარყოფითად თქვენს კოლექტიურ რესურსთან დაკავშირებით. რა იგულისხმეთ? განმარტეთ. აქ რა თქმა უნდა იგულისხმება, უბრალოდ ალბათ სიტყვა კოლექტივი ჟღერს ესე რომ რაღაც გონიათ რომ საბჭოთა პერიოდს უკავშირდება, მაგრამ ჩვენ ახლა რო ვთქვა ზუსტად ჩვენ რას გულისხმობთ, ხო? ანუ საერთო საკუთრებაში შედის დინარები, ტყეები მაგალითად, ხო, ის რაც არის საერთო საკუთრება, საერთო სიდიდე ზოგადად ჩვენი იგულისხმება ეს და ამ ტყეების დინარების. ხო, მაგრამ აი უყურეთ თელასი, ხო, რომელიც ელექტროენერგიით მოგვამარაგებს, ხო? რეალურად კერძო საკუთრებაში იცით თქვენ ეს, ხო, რა თქმა უნდა, ბატონო ვარლამ? მაშინ აი როგორ თქვენ, ანუ სახელმწიფო მოწყობის პრინციპებს ეწინააღმდეგებით ზოგადად ამ მიმართულებას, როცა აყენებთ დღის ეს რიგში? გეტყვით, ჩვენ მიგვაჩნია რომ სტრატეგიული ობიექტები აუცილებლად უნდა იყოს საკუთრება სახელმწიფოს, ანუ ხალხის. თუ საერთოდ რაიმე ტიპის კეთილდღეობაზეა საუბარი, საერთოდ სხვადასხვა მიმართულებით, ხო, იმიტომ რომ თუნდაც რასაც გპირდებიან ხოლმე წინასაარჩენოდ, საბოლოო ჯამში დადის ეს ყველაფერი, აი იქამდე ვის ეკუთვნის ეს რესურსები და სამწუხაროა ის რომ რესურსები ჩვენ არ გვეკუთვნის ხშირ შემთხვევაში და როგორც კერძო სექტორის მაგივრად ლაპარაკობს ხშირ შემთხვევაში ხელისუფლება, რომ თუნდაც დენის არის დაწევს და რაღაცა ასე შემდეგ გაანახერებს რაღაცის ფას, როცა არც ერთი ენერგო მატარებელი პირობითად არ არის სახელმწიფო საკუთრება, ყველა არის გადაცემული, მაგრამ ახლა მე ისე არ მინდა გავამბეზო თითქოს ჩვენ ბრძოლას უცხადებთ რაღაცა იმ ინვესტორებს ან საინვესტიციო პოლიტიკას, უბრალოდ აქ არის
როგორ დავსახავთ სამომავლო მოქმედების გეგმას, იმიტომ რომ ცალსახა სწორი არ არის ესეთი დამოკიდებულება და ჩვენ სხვათაშორის ამ ბოლო შეხვედრაზე პირადად მევკითხე ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ როდესაც ისინი მოდიოდნენ მაგალითად 2012 წელს, მე დარწმუნებული ვარ, რომ არავის არ მოგწონდა თქვენ აი წინა ხელისუფლების გადადგმული ნაბიჯი, რომ ყველა ეს ენერგომატარებელი გაყიდა და ზოგადად სტრატეგიული ობიექტები ოფიციალურად გადავიდა კერძო სექტორის ხელში. და რო ეთქვეს, რომ მოწონდათ, იმიტომ რომ ნამდვილად ვიცი მათი პოზიციები, რომ არ მოწონდათ ეს და ამემართულებით ლანძღავდნენ და ვიცით ახლა მათი შეფასებები, მაგრამ შემდეგ გამოდის ისე, რომ აი ამ მიმართულებას რაც არის, ხო, აი ამ საინვესტიციო პოლიტიკა, რომ ყველაფერი შეიძლება გავყიდოთ, ანუ ამ პრინციპს არ ემხრობით, რომ ყველაფერი შეიძლება გავყიდოთ, ანუ აქ უნდა იყოს რაღაც მკაფიო ზღვარი, რაში შეიძლება მაგალითად დაუძახოთ ინვესტორებს და ინვესტორების ხელში იყოს და ამ ჩვენ არ შეგვიქნას ამ თვალსაზრისით პრობლემა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი აუცილებლად უნდა იყოს ხალხის საკუთრება იმისთვის, რომ ხალხმა იგრძნოს რეალურად ბმა ამ პროექტებთან. ამიტომ არის პრობლემა თუნდაც ამ სექტორშიც, რომ ადამიანები ვერ გრძნობენ ბმას აი ამ თუნდაც აი ამ ჰესებთან და სხვადასხვა სტრატეგიულ ობიექტებთან, რომ ეს ნამდვილად მათქმარდება და ნამდვილად მათია. როგორ უნდა იგრძნონ თქვენი აზრით? აი მაგალითად საქართველოს პარლამენტს როცა ვირჩევთ მოქალაქეების, ხომ რეალურად ჩვენი არჩეულია, ხო? უშუალოდ მართვაში ხო არ ვიღებთ მე მონაწილეობას? არა, გასაგებია, მაგრამ კიდევ ერთხელ მივთქვა, რომ შეიძლება ჩვენ როდესაც უცხადებთ ნდობას იგივე პარლამენტს მაგალითად და შემდეგ ის ღებულოს ამ გადაწყვეტილებას, ვთქვათ, რომ ჩვენ ხო გამოუცხადეთ ამ ხალხს ნდობა, მაგრამ ეს აპრიორი არნიშნავს იმას, რომ რაღაცების გადახედვა არ შეგვეძლოს. ანუ ჩვენ ხო ვართ საზოგადოება, რომელსაც გვაქვს რაღაც ძელობის აზროვნების უნარი, ხა არც მე არ ვამბობ, რომ აპრიორი მაგალითად ჩემი აზრი მიიღოს ვიღაცა ამ საკითხთან დაკავშირებით, შეგვიძლია ვიდაოთ მაგალითად, ხო, ვიდაოთ, რომ რა უფრო ჯობია. კი ბატონო, ოპოზიციის დიდი ნაწილი კი არა საერთოდ არავინ არ მიიკარეთ, როგორც მე ვიცი. რატომ? ჩვენ აბსოლუტურად აი საქმის ინტერესიდან გამოდივართ და რადგან დამაზიანებელი არის მსგავსი კომუნიკაციები, აი ნახეთ, სხვადასხვა ჩვენ ქვეყანაში ახლა პრაქტიკულად თითოეული ადამიანი, ნუ ალბათ დიდი უმრავლესობა, გარკვეულ პოლიტიკურ კუთვნილებას წარმოადგენს ამა თუ იმ პარტიის. ეს საბოლოო ჯამში ადამიანებს ერთმანეთთან ურთიერთობაში უშლის ხელს ხედავთ, იმიტომ რომ როდესაც ესე პროტესტს ვიწყებდით თუ და ჩვენ დასაწყის ეტაპზე, იმიტომ რომ ვიღაც მაგალითად ნაცია, ბოდიში ახლა ესე რომ უწოდეთ, მაგრამ ნაცია, ვიღაც კოცი თუ სხვა პარტიის წარმომადგენელი, ანუ აქციის ფორმატშიც კი როცა კარვებით დავიწყეთ პროტესტი ერთმანეთთან ქონდა, პირველ რიგში ამ ხალხს პრობლემა, რომ აი იმან ხო გააფუჭა, ვინც მანამდე იყო და ახლა ამას რა უნდა აქ და რაღაც, ანუ ერთმანეთთან. და ბოლოს თქვით ჩვენ, რომ მოდი გავმიჯნოთ ყოველგვარი ესე იგი დამოკიდებულებები და ჩვენი პარტიული კუთვნილებები და უბრალოდ საქმის ინტერესებიდან გამომდინარე გამოვიდეთ და აი სწორედ ამ საქმის ინტერესმა გვიკარნახეთ. კი, ბატონო ვარო. ბზანეთ? დიახ. დასრულეთ აზრი. საქმის ინტერესმა გვიკარნახა სწორედ ის, რომ ამ მიმართულებით წავსულიყავით და არც ერთ პოლიტიკურ პარტიასთან, ესე ვთქვათ, ჩვენ არ გქონოდა კავშირი და თავიდანვე ვამბობთ და დღესაც ვამბობთ იმას, რომ ეს არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, საწყენ და შეურაცხყოფად არ უნდა აღიქვას ადამიანმა, რომ რაღაცა ჩვენ ვემიჯნებით მათ. ვემიჯნებით აი სუბთა პრაგმატული თვალსაზრისით, რომ თუმცა თქვენ მაინც ამბობენ გარკვეული ძალები, რომ თქვენს უკან ხან ვინ დგას, საუბრობენ რუსულ ძალაზეც. ალბათ მოდის ხმები თქვენამდე, ხო? მე ჟურნალისტი ვარ და ვარ ვალდებული, რომ დაგისვათ ეს კითხვა. თქვენ საერთო დაპარტიული ხართ? აი რა ინტერესები გაქვთ მაშინ? მე აპარტიული ვარ პირადად, სიმართლე ხარ, არასდროს არც ერთ აქციაზე არ ყოფილვარ და არც მეგონა, რომ როდესმე მოხდებოდი რომელიმე აქციაზე, მაგრამ ეხა ისე გამოვიდა, რომ მე თვითონ ვარ, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ავტორი ამ დიდი მასშტაბური, ესე ვთქვათ, პროტესტის. რა შეეხება ეხა აი სიმართლე გითხრათ, ჩვენ აი მივყვებით როგორც სახალხო მოძრაობა, არა გვაქვს გამემართულებით არანაირი რაღაც პოლიტიკური გეგმა და საფუძველი. ეხა რა შეეხება ჩვენს უკან ვინ დგას, ამაზე მაქვს პასუხი ესეთი, რომ
შეუვლიათ ჩვენ Facebook გვერდ ჩამოყვენ, აი ჩამოყვენ ვოლზე ცოტა ქვემოთ. აი როდესაც დავიწყეთ ჩვენ 176 დღის წინ აქ დადგომა და ნახავთ რომ იქ ფოტოებიც არის განთავსებული, ასე შემდეგ ლაივებიც იდება და მარტივად მიხვდება ადამიანები რომ ამ ყველაფრის უკან არავინ არ დგას, როგორ დაწყებული პროტესტი, რა ფორმით, ვინ ვიყავით, რა ვიყავით, ასე ვთქვათ, ყველაფერი ამ ლაივებიდან, აი ამ ჩვენ პოსტებიდან იწყება თავისუფლად და დღევანდელ დღეს ახლა გეტყვით რადგან ესეთი მასშტაბური პროტესტი მოყვა ამ ყველაფერს, ხო, ამ ჩვენ ხუთკაციან აღ დგომას თავიდან თვეების წინ რომ როცა დავდეგით და უკვე საზოგადოებამ რაღაც უცებ ეხლა ბევრი ეხაგებულობს რა ხდება აქ და რო უყურებს რომ აი ამდენი ადამიანი მობილიზდება რაღაც ისერგლე უცდება ესე ჭები რომ აი როგორ ხდება ეს უცებ არაფერი არ იყო და ესე როგორ გაჩნდა ამდენი ხალხი მაგრამ ეს არ არის იმ მინდა გითხრათ რომ თვეების რაღაცა ხუთკაციანი დგომა კი ბატონო, წარმატებებს გისურვებთ. ნახოთ, თქვენ გიწერია თანამდებობიდან ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი გადადგესო და მხოლოდ მისი გადადგომა უშველის, თქვათ იმ თემას, რასაც თქვენ აპროტესტებთ. იახლა გადადგომა მოვითხოვეთ, მოგეხსენებათ, უშუალოდ აი მისი ქმედებიდან გამომდინარე, როცა უნდა შეხვედროდა და შეხვედრიდან გაიპარა ამან შეურაცხყოფა მიაყენა ათასობით ადამიანს და ეს იყო აი გადადგომის მოთხოვნის საფუძველი. თუმცა უშუალოდ თუნავა არ არის ის პერსონა, მაგალითად ახლა თუ პასუხისგებლობის საკითხს დავაყენეთ, პასუხისგებლობით მეტყველში თუნავა შეიძლება ყველაზე დაბალი როლად დანიშნოს ამ შემთხვევაში. ვისი პასუხისგებლობის საკითხია მაშინ? ვინ გადაწყვეტა თქვენი აზრით? აი ეს უკვე არის უფრო ვრცელი განშტო. ხელსაწერს გიორგი გახარია. მე შეგახარია მათ შორის გახარია და როგორ იყო იცი პრაქტიკულად აი ამ 2014 წლიდან როცა ინტერესთა გამოხატვა დაიწყო ამ პროექტთან დაკავშირებით სხვადასხვა ადამიანები აწერენ ამას ხელს ზოგი თავიდან იყო თანამდებობაზე ზოგი შემდეგ აღარ იყო მე ისე მობრუნდა ამით ამ ხელისუფლების პრაქტიკულად შეიძლება ითქვა ჩინოვნიკი არ დარჩენილა ვინც რაღაცა გარკვეულად არ მონაწილეობს ამ პროცესში ხა რთული ესე მიყვედა ხელისუფლების გადადგომა მოიქო ხო ანუ ჩვენ გვინდა რომ ეს თუ სამომავლოდ გახდეს ალბათ გამოძიების საგანი და დავადგინოთ ნუ შოუ აი ის პირები ვისაც ნიუგვის ნამდვილად გადაწყვეტა და ჩვენ არ გვინდა რომ უბრალოდ ესე მოვითხოვოთ ხელისუფლება გადადექი ხო ეს არ არის ჩვენი მიზანი უბრალოდ მიზანმიმართულად ვინც დააშავა იმ ხალხზე გვა საუბარი ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ რო წარმატებებს გისურვებთ ნახოთ რა იქნება სახეზე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ახლა კი ჩვენ სტუდიაში უნდა გადავინაცვლოთ პარლამენტიდან ბატონი ვახტანგ მეგრელიშვილი ყავს სტუმრად სტუდიაში მოგესალმებით გირჩის ერთ ერთიდან ფოძნებელი სიმართლე გითხრათ ბატონო ვახტანგ არ ვიცი როგორ მოგმართოთ როგორც სამეფოს როგორც მეფეს თუ როგორც თქვენ საერთოდ ძალიან ეპატაჟური განცხადებებით გამოირჩევთ მე მომწონს სხვათა შორის პირდაპირ გეტყვით იმიტომ რომ ქართულ პოლიტიკას ძალიან უხდება რეალურად ჩვენ ეს მოცემულობა გვაქვს საქართველოში და ცოტა იუმორი თუ არ შეხედე ყველაფერ ამას შეიძლება ადამიანი გაგიშდე ახლა პირველი საუბარი დავიწყოთ იმით რომ ბატონმა არჩილ თავაკვაძემ კომენტარი გაკეთა თქვენს კომენტარზე რომ პარლამენტის სასახლე ეკუთვნის ჩვენს მოქალაქეებს ქართველ ხალხს და გირჩის არც ერთი მეფის სასახლე არასდროს არ გახდებაო გირჩს აქვსო თავის ორიგინალური სტილიო რაც პარლამენტის ტრადიციებზე გავლენას ვერ მოახდენსო რაზე ილაპარაკეთ პარლამენტში გამარჯობათ ეკა დიდი მადლობა მოწვევისთვის მივესალმები თქვენს რადიო მსმენელს მაყურებელსაც ინტერნეტ მაყურებელსაც მოკლედ დღეს საინტერესო დღე გქონდა სანამ თალაკვაძის განცხადებაზე მივალეს ვიტყვი რომ ჩვენ დღეს ჩვენი თქვა გეგმის შესაბამისად როგორც წინა კვირას ქონდა გამოცხადებული მივედით პარლამენტში მაგრამ არ დაგვცალდა ჩვენი გეგმის განხორციელება იმიტომ რომ ყოველ წუთიერად ვიგებდით ახალ ამბებს როგორც ჩვენი კოლეგები უერთდებოდნენ გუშინდელ შეთანხმებას ასაც ბუნებრივია მივესალმებით და გვიხარია ეგ ამბავი და მოკლედ ჩემი აზრით რა დაგცალდათ რა უნდა გაგეკეთებინათ აი მაგას მოგიყვებით ნენა მაგრამ ანუ სინამდვილეში კი ანუ რეალურად ჩვენთვის ეს გეგმა აი რაც უნდა გაგვეკეთებინა თქო იყო სათადარიგო გეგმა იმ შემთხვევაში თუ მოლაპარაკებები ვერ დასრულდებოდა წარმატებით და ეხლა რასაც ვხედავთ ჩვენი ასე თქო გეგმის განხორციელების პირდაპირი საჭიროება აღარ დგას, იმიტომ რომ უმრავლესობას განცხადებული აქვს და არც ვიცი, მე მგონი თორსტები ნაციონალური მოძრაობა
და შავლა ნაცელაშვილია ერთადერთი დარჩენილი, ვინც აპროტესტებს მიუხედავად განვითარებული მოვლენების. Да, майнц гавига რომ ეს ვერ განახორციელეთ, ასე ვთქვათ, გინდოდათ ალბათ ოცნება დაგერწმუნებინათ და ეთმოთ რაღაცები? Არა, არაფერი. Ანუ უბრალოდ საუბარი რაზეა. Да. ჩვენ რაც კრიზისი ქონდა გირჩში. Да. Ანუ ამ კრიზისის დაძლევის ფორმა რაც მოვიფიქრეთ, ეს ფორმა ვაქციეთ ჩვენს კონსტიტუციად. Да. აი აქ წამოღებული მაქვს. Ага, რა საინტერესოა. ფაქტიურად ეს გაზეთია, რომელიც იყო ჩვენი გზა, ანუ ის გზა, რომელსაც დრო დავინახეთ, რომ ჩიხში ა ქვეყანა, მათ შორის პოლიტიკური ვითარება არის ჩიხში შესული, ჩვენ წარმოვიდგინეთ, რომ ჩვენაირი ხალხისთვის პოლიტიკური ველზე ადგილი არ ჩება და თვითონ გადავწყვეტეთ მოგვეფიქრებინა ჩვენთვის პოლიტიკური ცხოვრების მოედანი. და ნუ ასე შევქმნით ჩვენ გირჩი საზოგადოება, რომელიც არის კონსტიტუციური მონარქია. კონსტიტუციური მონარქიის სათავეში არის მეფე და თავარი მღვდელმსახური ჰერმან პირველი საბო და ლევან ჯგერინაია. მათ აქვს სიმბოლური დატვირთვა, ანუ ისინი არ მართავენ გირჩს და სამეფოს, ისინი არიან სიმბოლური. ეს როგორც სერიოზული პოლიტიკურ დოკუმენტი ისე ლაპარაკობთ? კი, რა თქმა უნდა. აგერ კონსტიტუცია გვაქვს. და ჩვენ ქონდა ერთხელ უკვე მონარქიული პარტია, აკაკი ასათიანი იყო მისი. ხო, არა, ჩვენ ბუნებრივად გამოგვიდა. არა, არაფერი მაგაში, ანუ ეს არის რაღაცნაირი ის გამოცდილება, რომელიც კრიზისის დაძლევამ შეგვძინა. ზუსტად ჰერმანის და ლევანის მეცადინეობით გადარჩა გირჩი იმ ფორმაში, რა ფორმაშიც აქტიურად ზურა ჯაფარიძის შემდეგ ჩვენ ტრანსფორმირდით და ეს არის დიდი პატივისცემა ამ ადამიანების მიმართ. არაფერი, რა ქვია, სამეფო და გვარი და გენები ამას კავშირი არ აქვს. ეს არის პატივისცემა. და პლუს პასუხისგებლობა, რომ თუ კიდევ გირჩს, ეს ეს ქვეყნის მოწყობის გეგმა იქნება, თუ გირჩს მეტი ადამიანი მიცემს ხმას და საკონსტიტუციო უმრავლესობით ხმას. მორალური დოკუმენტი. ეს არის ჩვენი მორალური დოკუმენტი, რომელიც ფაქტობრივად ნებისმიერ ადამიანს აჩვენებს, თუ რისი ბჯერა ჩვენ და რატომ მოქმედებთ ისე, რომ უცნაურად ეჩვენება და რას ეწევიან, რომ იძახე გამოკეს ფრაზარო, ხო? თქვენზე, დიახ. თქვენზე, ხო. აი რას ეწევიან აი ამ დოკუმენტიდან, რაც გამომდინარეობს, იმას ვაკეთებთ. უბრალოდ ეს გამოიყურება ჩვენი საზოგადოებისთვის, რომელიც არა, რას ეწევიან ისინი მოსაწევს გულისხმობენ. ისინი მოსაწევს გულისხმობენ, იმიტომ რომ ქმედება ეჩვენებათ არაჩვეულებრივი, არა ბუნებრივი. არა ადეკვატური. არა ადეკვატური, ხო. არ არის თქვენი ეს მოწყობის გეგმა ეხლა, რაღა დროს კონსტიტუციური მონარქია არის ეხლა? არა, ეგ რა შეშა, აქ იდეები, აქ ღირებულებებია, შეიძლება ფორმას რას ვიცემ, მაგას რა მნიშვნელობა აქვს? ჩვენ გინდა მაგალითად ეხლა გამოვცადოთ ის ინსტიტუტები, რომელიც ქვეყანაში ვერ გავაკეთეთ, მაგალითად სასამართლო. ოღონდ სამეფოს შიგნით. და თუ ეს პროექტი ჩვენ გამოგვივიდა, ხოლო ამის შემდეგ გვექნება მორალური უფლება, რომ თქვენ შემოგთავაზოთ, სხვა ჩვენს კოლეგა დეპუტატებს შევთავაზოთ, რომ აი რაზეც ახლა ვთხოვდით ქართულოცნებას, აი ახლა გვეწერა, რომ ჩვენ გვინდა არჩეული მოსამართლეები, არჩეული შერიფები. ხო, ანუ ჩვენ რაც გვინდა სინამდვილეში, აქ გვიწერია. ანუ ეს გვინდა ნებისმიერ შემთხვევაში, ეს რამე ულტიმატუმი კი არ არის. ამის გასაკეთებლად მივედით პარლამენტში. ამაზე გვინდა და ლაპარაკი. უბრალოდ ბოლო 6 თვის განმავლობაში. ვისთან გინდოდათ აჩკო თავაკვა? ყველასთან, კაცო, არა, ზოგადად. და ახლა ხო შეხვდით, კაცო? არა, რეგრა შუაში მე გიჩის ზოგად გეგმები ვიყო. აი ბატონო, მაგრამ ეს გეგმები ვერ აუხსენით პარლამენტში? აი ნახეთ, ამ ჩვენი გეგმიდან აი 7 პუნქტი რო ქონდა, თუ თქვენ გაეცანით 7 პუნქტი, რომელიც აი ამ წავუყენეთ ქართულოცნებას. 5 პუნქტი ოპოზიციასთან შეთანხმებული ქონდა. 1 პუნქტი ახლა დენიელსონის დოკუმენტში ფაქტიურად აღმოჩნდა. ანუ თქვენ გან რომელი პუნქტი? წამიკითხეთ რა. 1 პუნქტი, რომელიც ახლა მაგალითად ჩვენს მოთხოვნას სრულად პროპორციულ არჩევნებზე ბუნებრივი ბარიერი. ჩვენ ბუნებრივი მეტად გავეცანი დოკუმენტში. ბუნებრივიდან 2-მდეო. დიახ, ზუსტად ჩვენ დაკონკრეტებული. აი ეს მოლაპარაკებები იმით არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ მოლაპარაკებში გამარჯვებული არ არის. ერთ პარტიას ვერ დამისახელებთ, რომელიც იტყვის, რომ მე კმაყოფილი ვარ და ჩემი სურვილები ასრულდაო. დიახ. ვერც ქართულოცნებას, ვერც ნაციონალურ მოძრაობას, ვერც გირჩს. იმიტომ რომ გირჩი ვითხოვდით, როგორც იცით, პირველ პუნქტს. უბარიერო პროპორციულ არჩევნებს. კი ბატონო, ჩემ სტუდიაში ბერჯერი აგოსაც თქვენს გახსნათ. ჩვენ მაგალითად ის ადამიანები, ანუ ჩვენი ძალისხმევა ეყო იმას, რომ ჩვენ მიგვეღო, რომ პარლამენტში განვიხილოთ ბუნებრივი ბარიერიდან 2%-მდე ორჯერ. ბატონო, ვახტანგ, თქვენ უშუალო დენიელსონს როცა სანამ ეს დოკუმენტი შედგებოდა ხა მიშელთან, თქვენ არ ქონიათ პირისპირ საუბარი. დენიელსონმა როცა მედია როგორც მედიატორმა წაიღო თქვენი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პირობა, ანუ გირჩის ეს პირობა ჩაიდო თქვენ. დიახ, ჩვენ მაგალითად სხვა პარტიებს არ უნდოდათ ბუნებრივი ბარიერი. აი მაგალითად ვიცი რომ ნაციონალებს დიდად არ უნდა და დაბალი. ეს არის, ანუ უბრალოდ არა, მე ვერ დავაბრალებს ამ შემთხვევაში ჩემი კოლეგა ოპოზიციური პარტიები ვიჭერდნენ ხარს ამ მოთხოვნაში. უბრალოდ მათი პრიორიტეტი არ ყოფილა. ანუ მათთვის არ ყოფილა პრიორიტეტი. ანუ მაგალითად რაღაცა საკითხები, რომელიც ეხებოდა პოლიტპატიმრებს ამ რიგარეში არჩევნებს, მათთვის კი ბატონო. რადიკალურად უფრო მნიშვნელოვანი იყო,
ვიდრე მაგალითად ჩემთვის, თქვათ, ჩემთვის პირიქით იყო ეს. კი ბატონო. ხოდა ახლა პარლამენტში რომ მიხვედით თქვენ დღევანდელ შეხვედრაზე, ვის შეხვდით კონკრეტულად და ამ დოკუმენტში, აი ის უთხარით რომ ჩვენ გვიდა თუ იმ შემთხვევაში თუ კი სამომავლოდ გირჩი ხომ შეიძლება ბევრი ადამიანი მოგცეთ ხმა? შემდეგ არჩევნებზე მოგცეს კიდეც, მოგცეს კიდეც. ხედავთ როგორ ოპტიმისტურად ხართ გაცხობილი. და აი ახლა მაგალითად, ანუ საკონსტიტუციო უმრავლესობა რომ მოიპოვოთ თქვენ? არა, მაგის არა, მას პოცეს ღაპრები არ გვინდა. ის ახორციელებს მეფის ინსტიტუტს. აა, ეს ჩვენ როგორ გვინდა გავაკეთოთ, ანუ მეფის ინსტიტუტს კი არ ვახორციელებს, ის ყავს. უბრალოდ ჩვენი საზოგადოება ამ ფორმაში ვითარდება, ანუ ვიყავთ. ჰერმან პირველი საბო. ეგ თქვენ პარტიაში ყავთ შედი? არა, პარტია არა, საზოგადოებაა ეს. ანუ ჩვენ საზოგადოება შედგება პარტიისგან, ეკლესიისგან. იმიტომ ამბობენ მე თქვენზე რომ აი დაბოლილებიო და ასე შემდეგ. ეს იდეა, ხო, აბსოლუტურად განათლებული ადეკვატური კაცი ხართ, ხო? ამდენი ხანი პოლიტიკაში გაქვთ თქვენი რესურსები. საკმაოდ ხმაც მიიღეთ, ხო? არ ვიცი ხა ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე რა იქნება, იმიტომ რომ ორად გაიყავით თქვენ და ისიც ამბობ ჩემი დამსახურებაო თქვენს თქვენს ასამბლოს საკმაო გამოსტაი. არა, არ ვამბობთ. შემდეგი არჩევნების ინდივიდუალში იქნება ნამდვილი გამოცდა ჩვენთვის და ალბათ მთელი პოლიტიკური სპექტრისთვის. ჩვენ იმიტომაც შევდივით თვითმართველობის არჩევნებს გულში მომავალ. კი, რა თქმა უნდა და ანუ მაგალითად ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების ნაცვლად ხო შეიძლება და რიგარეში არჩევნები ჩატარდეს. ანუ ჩვენთვის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი ნებისმიერი არჩევნებისთვის მომზადება და მათ შორის აი ჩვენი გეგმა, ეს შესვლის გეგმა. იმიტომაც იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენ მესამე გზა უნდა გამოგვეგონა ეკა როგორც ახლა მეუბნებით დაბოლილობის პონჩი. ანუ მესამე გზა უნდა გამოგვეგონა. ერთი გზა იყო ქუჩაში დარჩენა ოპოზიციასთან ერთად, სადაც არაფერი არ გვესმოდა და არც არაფერი გვესაქმებოდა. მეორე გზა იყო. ხო, მეორე გზა იყო ფაქტიურად ამ ოპოზიციის მტერ ქართულ ოცნებასთან ერთად დარბაზში ჯდომა, ანუ არჩევანის გაკეთება, რომ რომელღაც მებრძოლ მხარესთან ყოფილიყავი და მესამე გზა იყო ჩვენი გზა. ანუ გზა, რომელიც იყო კორიდორში. ხო. გაიარეთ დერეფანში, უკაცრავად. კი, გაიარეთ დერეფანში, დავათვალიერეთ ოთახებიდან. იმდენიანად დიდი იყო ჟურნალისტების ყურადღება დღეს, აი წარმოიდგინეთ ესეთი. არა, იმიტომ რომ ძალიან პრიმიტიული ფაქტის მიმართ. ძალიან საინტერესო რესპონდენტი ხარ და სხვა შორის პირდაპირ გეტყვით ყოველგვარი პირფერობის გარეშე, რომ რესპონდენტი როცა ხარ და პოლიტიკაში როცა მიდიხარ, უნდა იყო გახსნილი. ყველანაირი სიმწავის კითხვას უნდა აღიქვამდე და სრული გულწრფელობით პასუხობდე. მე მაგალითად რესპონდენტის რანგში დაგასახელებდი წლის რესპონდენტად. ოხ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა სტილ ქვერა წამოიღეთ პარლამენტიდან და რეკლამაზე უნდა გავიდეთ ორ წუთში. ჯერჯერობით მხოლოდ საში. იარაღი ჯერ არა. ჯერ იარაღი არა, იმიტომ რომ შეიძლება ვისწავლო, ანუ უნდა შევარჩიო, როგორ იარაღი მინდა და ნუ პროფესიონალების რჩევებსაც მოვისმენ ამასთან დაკავშირებით. აი იარაღის ტარების უფლება გაქვთ უკვე. უბრალოდ თქვენ ჯერ ტარება არ იარაღის მოხმარება არ ვიცი, ამიტომ ჯერ უნდა ვისწავლო. ვისთვის გჭირდება სადავა? აა, ეს არის მაგალითის მისაცემა თქვენთვის. აი მაგალითად თქვენ უნდა იცოდეთ რომ ანუ თქვენ მაგალითად წარმოიდგინეთ რომ იარაღის სპეციალისტი გახლავართ და იარაღის მართვა ვიცი. მე არ ვიცოდი. ანუ მაგალითად თქვენ ხო დარწმუნებული ვარ რომ ჩემზე უარესი ადამიანი არ გონიათ თავი. ანუ აი თქვენ რომ დაფიქრდეთ ჩემზე უარესი არ გონიათ თავი. არა, არ ვადარებ სხვა ადამიანს. მე თუ იარაღის ტარების უფლება მაქვს. აი თქვენ რითი ხართ ჩემზე ნაკლები? თქვენ რატომ არ გქონდეთ ეს უფლება? არა, ნუ ახლა მე არ ვარ დეპუტატი და შესაძლოა. არა, რა შუაშია, პრივილეგია, მე ხო პრივილეგია არ მინდა, მე ხო არ მინდა. მე ეს უფლება მგონია, რომ არის ნებისმიერი საქართველოს მოქალაქის ბუნებრივი უფლება. ყველა უნდა ვატაროთ იარაღი. ვისაც სურს, ანუ საქართველოში უნდა იყოს იარაღის ტარება ლეგალიზებული. ბოდიში, თაქ ხო ცეთ ბჭყალებში რა ხა ყველას რომ იარაღის ტარების უფლება ქონდეს 90-იან წლებში იქნება. არა, პირიქით, მე არ მგონია ასე. 90-იან წლებში სხვა პრობლემა ქონდა, არა ის, რომ რუსებმა იარაღის ბი ჩამოგვილაგეს ქუჩებში ყუთებით. ეს სხვა პრობლემა. რუსებმა დაგვილაგეს იარაღი და ერთმანეთი დაგვახოცინეს და მაშინ ის იარაღი ლეგალური არ ყოფილა. მე ვიძახი მართლა ლეგალური იარაღზე, რომლის პირობებშიც მაგალითად ყველაზე კანონმორჩილი საზოგადოებები ცხოვრობს. ისეთი როგორიც არის, არ ვიცი, შვეიცარია, როგორც ტეხასი მაგალითად. ანუ შვეიცარიაში ყველა შეუძლია. იემენში ყველაზე მაღალი შეიძლება ის ყველაზე ისეთი არ არის, მაგრამ ეს იარაღის ტარების უფლება, ეს კი არ არის, რომ ქურდებისგან დავიცვათ თავი. ეს არის ი თავისუფალი საზოგადოების სიმბოლო. უპასუხოთ აბა ბატონო. კი ბატონო. დია გისმენთ პედაპირ ეთერში ხართ? გისმენთ პედაპირ ეთერში ხართ? მოგესალმებით. გამარჯობათ. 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 შეიძლება მოშევიკითხო? კი, ბატონი ვახტანგ მეგრელიშვილია, ჩვენი სტუმარი. დია გისმენთ. კი ბატონო, ბატონო. გვითხარით, ეთერში ხართ? აი ბატონო ვახტანგ, ბატონო ვახტანგ. დიახ. შეიძლება შეგეკითხოთ ეს რაღაცა. დიახ. ახლა თქვენ ახსენეთ ეგ დამატებით იარაღის ტარების უფლება. დიახ. ხომ იცით ახლა იარაღის ტარების უფლებაზე როგორი ბრძოლა თვითონ ეგერ ამერიკის შეერთებულ შტატებში.
და რას გამოიწვევსა და მერე კიდე ამ იარას თუ არ დაიჭერს ხალხში ცოტა ნორმალური პიროვნება. ახლა მე ახლა თქვენს წინ არ კომბო, მაგრამ აი ნარკოტიკი და პლუს შემდეგ იარაღი. რამდენად საშიში იქნება ესეთი ადამიანი და მერე კიდე თქვენი პროპაგანდა თქვათ სამხედრო, აი ეს სექტანტური დამოკიდება ჯარისა და სამხედრო სამსახურსადმი და აი სხვა არის ბიტი ანარქიისაკენ და რაღაც საზოგადოების რაღაცა. ვერ გეტყვი აი დემორალიზაცია და რას გამოიწვევს ეს. და ვერ კიდე 2%-იან ბარიერს ვამბობენ და თქვა რა, ესეთი დაბალი პროცენტი არ უნდა იყოს ბარიერული. თორემ აი ნახეთ გერმანიისაც ცოტა მაღალი ბარიერია, რამდენი ბრძოლა ხდება პარტიების სიჯანს სახისთვის. ხო, თვითონ ესე რომ დაიცვან თავიას ინტერსეპტი, თუ 1%-ის დაგახვა დიდი საათიოთაში და თქვენ კიდე აგინდათ 1%-ის 2%-ის. გასაგებია. მადლობთ. გასაგებია. სხვა შორის სულ მიჩდება ხოლმე ამერიკის შეერთებულ შტატებში რა, ეს ორი პარტია რომ დომინირებს და მაინც ეს დემოკრატიის ხარისხი როგორი მაღალია და ჩვენთან აი ვაკურდები რომ ეს პატარ-პატარა პარტიები რომ არ ყოფილიყო ეხლა ძალიან უფრო მეტად ცუდი პოლიტიკური ფონი იქნებოდა და ურად გაყოფილი. ფაქტობრივად შანსი არ იქნებოდა გადარჩე, ანუ რეალურად სრული პოლარიზაცია იქნებოდა. გავიდეთ რეკლამაზე და შემდეგ უპასუხოს. კი ბატონო. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ დღევანდელი დროული დიალოგის სტუმარი გახლავთ გირჩის დამფუძნებელი ვახტანგ მეგრელიშვილი. ბატონ ვახტანგ, კითხვაზე გავიწყოთ. კი ბატონო, ანუ მე როგორც გავიგე ბევრ რამეს შეეხო, მაგრამ თავი კითხვა იყო, აი უბრალოდ ადამიანებს თუ მეტი თავისუფლება ქონდეთ, ანუ თავისუფლება ქონდეთ იარაღის ლეგალურად ტარების, ქონდეთ თავისუფლება, არ ვიცი, ნარკოტიკებთან დაკავშირებული, რომელშიც ნუ კატასტროფა ხდება. ანუ ადამიანს აქვს განსხვავებული მოსაზრება, ანუ რადიკალურად განსხვავებული და ფიქრობს, რომ წესრიგის კვეთრმა შეცვლამ შეიძლება გამოიწვიოს ქაოსი. ან მე ესე აღვიქვი კითხვის შინაარსს. აი, მან პირდაპირ კითხათ, რომ აი მაგალითად ამდენი არაადეკვატური ადამიანიაო და იარაღი რო ყველამ დაიჭიროსო, რა შედეგი გვექნება? ანუ მე არ მგონია, რომ ქართველები ვართ რამე თვალსაზრისით უფრო არაადეკვატურები, ვიდრე ის ხალხები, ვინც სწავლობს წორ მოხმარებას იარაღის. როდესღაც თუ არ დავიწყეთ თავისუფლების გზაზე სიარული, მე არ ვიძახი, რომ ჩვენ აი ესე გავაკეთებთ და ერთ მომენტში გავხდებით თავისუფლები. მაგრამ მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ნაბიჯების გადადგმა, ანუ მიმართულება უნდა ავიღოთ მეტი თავისუფლებისკენ. მე არ ვიცი რისგან, საიდან დაიწყება, რომელი კონკრეტული წერტილი, ეს იქნება იარაღის ტარების უფლება, განათლების თავისუფლება, ფულის თავისუფლება, არ ვიცი ჯარში წასვლის თავისუფლება თუ რა, მაგრამ მე მჯერა თავისუფლების, ანუ ის სახიში შროებები, რომელიც თქვენმა მაყურებელმა დაასახელა, უკავშირდება თავისუფლებას. განსხვავებულად ვუყურებთ სამყაროს. მე თავისუფლების მეტად მჯერა და ადამიანებს თავისუფლების ეშინიათ. თუმცა თავისუფლების გარეშე ცხოვრება ხდება ისეთი, როგორც. მაგრამ აი ნარკომანს ყაჩაღს, ნუ ყაჩაღი ალბათ იარაღს ისედაც შოულობს ყაჩაღობისთვის, ხომ? აი მაგრამ აი უფრო ფსიქიურად არამდგრად ადამიანს ხო ნარკომანის პრობლემა გვაქვს სერიოზულად. ჩვენ არ საუბრობთ ადამიანებზე, რომლებსაც აქვთ რაიმე ქმედუნარიანობის პრობლემა. ჩვენ საუბრობთ პრინციპში ჩვეულებრივ შესაბამისად ტესტირებას, ხო? ჩვენ საუბრობთ ჩვეულებრივ რიგით მოქალაქეებზე, რომლებსაც არანაირი გადახრები არ აქვთ. და დიახ, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, ალბათენო ეკა. მოგესალმებით. მიესალმებით თქვენ თუმცა. ის ფილოსოფია, ეს კითხავს. მე მგონი თქვენთვის დიგარესი არჩევნები უფრო მიუღებელი უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ თუ რამე საქართველოში ანომალიური ანტიქრისტიანული ღირებულებები იყო, კონსტიტუციის ლეგალიზაცია, კაზინოები, სიგარეტი, ბანკები, ნარკოტიკები და ასე შემდეგ, აი ამათმა ლობისტებმა და ლობიზმმა მოგახვეძა თქვენ ხელისუფლებაში. რაც რიგარეში არჩევნების შემთხვევაში. არ არის ბატონო ხელისუფლებაში. ბატონო ვახტანგი, არანაირად. ბატონი ვახტანგი არ არის ხელისუფლებაში. ვეღარაირად ვეღარ. ო, არა, ვეღარ ნახავთ თქვენთან პარლამენტში. აი, როგორც ადამიანს აქვსია თავისი პურები სარკის გარეშე დაინახოთ. კი ბატონო, ეს თქვენი პოზიცია, კითხვა რა შემდგომარეობს თუ არა უნდა გავთიშო. ქალბატონო, კითხვას იმაში სულიად გეთახები ქალბატონო გამაში, რომ ელისაშვილის პარალელზე მეორე მაზალო პარლამენტარების დაგდებიან პარლამენტში ჩვენ და სამწუხაროდ რაც საქართველოსის არანაირი ყველა შევიდა უკვე ჩემო ბატონო, ყველა პარტია მოაწერა ხელი და შედიან უკვე პარლამენტში. რატომღაც ჩარკვიანი არ შედის, აი ხალი ვაშკაცი ხალი, აი დედაკაცია რა.
კვეყოლება ქაბადონითა კოეთერში და შეგიძლია დარეკოთ. კი. აუცილებელია. კი ბატონო. კარგი, დიდი მადლობა პოზიციისთვის. თუმცა არ იცი ალბათ რომ ხელისუფლებაში თქვენ არ ბრძანდებით, თქვენ ხართ ოპოზიციაში. არა, უცნაურია. კი ბატონო, მაგრამ ალბათ გულისხმობდა ზოგადად. არა, პარტიები, ანუ თქვენ რაღაცა ფორმით ხო ქმნით პოლიტიკურ ამით, შესაბამისად, პოლიტიკური ძალაუფლების წარმოდგენა არსებობს. კი ბატონო, ეკა, ანუ ჩვენ შესახებ ნამდვილად ახლა არ ვიცი, შეიძლება ჩვენ რა წარმოდგენა. აი, რაც ახლა დაასახელა მსვენელმა. დიახ. ანტიქრისტიანული და ჩამოთვალა თემები და ფიქრობს რომ ეს ანტიქრისტიანულია თუ ჩვენ ამ ადამიანებზე არ ვძალადობთ თუ ამ ადამიანებს არ ვაწამებთ თუ ბოზებს არ ვაწამებთ თუ ნარკომანებს არ ვაწამებთ თუ კიდე რაღაც იმებს რა ქვია ადამიანებს ვაძლევთ თავდაცვის საშუალებას ანუ ეს ფიქრობს ეს ადამიანი ფიქრობს რომ ეს ანტიქრისტიანულია მე ფიქრობ რომ ეს არის ძალიან ქრისტიანული ვის ვინაწამებს აი ვინც თქვენ საზოგადოება ანუ ჩვენი საზოგადოებრივი წესრიგი არის დაყარებული ძალადობაზე ანუ აი ახლა რაზეც ვისაუბრებთ ხო ანუ რას ნიშნავს რა ვიცი ნარკოტიკების კრიმინალიზაცია ანუ ჩვეულებრივ ადამიანებს რომლებიც არ მოგწონს როგორ ცხოვრობენ ჩვენს გემოვნებაში არ ჯდება ჩვენ მზადვართ რომ გააღუკვეთო თავისუფლება ჩვენ ანარქიულიებით გამოდი ხა არამედ ანარქიული არ არის კაცო სახელმწიფო წესრიგი მიხარით ეკლესია შეიძლება ითხოვდეს ეკლესია და ქრისტიანობა ერთი წამი ეკლესია აი წამი ეკლესიას დამამთავრებინეთ ანუ ქრისტიანობაზე მეტკინა იმიტომ რომ არასწორია არ ვეთანხმები მე არა არა არ ხართ მართმაიდებელი? არა, მე თავი მგონია, ნუ უბრალოდ მე ამაზე ჩემს შინაგან წმენაზე არ ვლაპარაკობ საჯაროდ უბრალოდ არ მიმაჩნია გონია რომ როდესაც რაღაცას მაბრალებენ და დასაბუთება მოითხოვება და ის რომ მაგალითად ადამიანები არ ვაწამოთ, რასაც ახლა ვაკეთებთ. გონია ქრისტიანობა და იმ ადამიანს გონია პირიქით. დებით, განსხვავება ეს არის, რომ მე მგონია რომ ჩვენი საზოგადოებრივი წესრიგი არის სასტიკი. სასტიკი ჩვენი მოყვასის მიმართ და მინდა რომ ეს სასტიკი წესები შევარბილოთ. და ადამიანებს პირიქით გონიათ რომ თუ ადამიანებს სასტიკად გავუსწორდებით ეს ქრისტიანობაა და ინკვიზიცია მორჩა. ინკვიზიცია არის წარსული. მაგრამ სახელმწიფო ვერ იფუნქციონირებს თუ არა სისულელე მგონია. სისულელე მგონია რომ მაგალითად ადამიანები საჭიროა რომ ვაწამოთ და ვმართოთ. ანუ სახელმწიფო არა გვაქვს იმისთვის რომ ადამიანები ვმართოთ. სახელმწიფო არის იმისთვის რომ ადამიანები რაღაც ფუნქციებს საერთო ფუნქციებს ვასრულებინებთ ვიღაცას. კი ბატონო. დიახ, ისმენთ პედაპირ ეთერში ხართ. კი ბატონოს. კანონზე დაჭერს ძალადობას კი არა ბატონო ლევან ზნეობრივ ნორმებს უნდა უფუძნებოდეს კანონის ზნეობაზე და აი რელიგია ზნეობასთან მოდის კავშირში და აი მას მიაქციეთ ყურადღება ნუ გაცოდა მე ორი თქვა ბატონო ისა ეკა თან აი გოლეთიანი უკავ და იმას საკუთრებაზე ვისაუბრა კოლექტიური კი არა სათემო საკუთრება იყოს ალბათ და სათემო საკუთრება უნდა იქნას დაცული ეს ბოდიში კინასთან დაკავშირებით ბატონო ახლა ჩვენ უკვე აღარ ვართ ხო სხვა სახელმწიფო მოწყობაზე ჩვენ ხო პირველ ყოფილ თემურ წყობილებაში აღარ ვართ არა კარგი კი ბატონო ის წინასტუმრის თემა იყო მაგრამ ზნეობრივ ნორმებზე ბატონო ვახტანგ თქვენ ხო მიცით ქართული საზოგადოება ასას თქვენ საუბრობთ. ამას ამიტომ ამბობენ პირდაპირ, მეც პირდაპირ გისვამთ, მკითხავს რომ აი ეს თქვენი თავისუფალი, პიროვნული თავისუფლების რაღაც ნიჩესეული განსაზღვრებები შეიძლება მიუღებელი აღმოჩნდეს და ამიტომაც ამბობენ ხოლმე აი 5000 კითხვა რომ აი ნარკოტიკი ჩვენ მზადოთ, ერთი წამი, ჩვენ ამ გადაცემაში ყველა მორალურ კითხვას ვერ გავცემთ პასუხს, მაგრამ შეგვიძლია ვუთხრათ ჩვენს მსმენელს, რომ ჩვენ მზად ვართ, მორალურ საკითხებზე ვისაუბროთ. ანუ ჩვენ უკან არ დავიხეთ ჩვენი იმპოზიციიდან რომ რა ჩვენ გვჯერა ჩვენ გვგონია მორალური. ხო, ინტერესებს. თქვენ რომ ამბობთ რომ ჩვენ გირჩი სამეფო გვაქვს, ყავს უკვე მეფე, რომელიც თქვენ აირჩიეთ მეფე. თავი უდელსახურის. ხო, დელსახური? რა რელიგიას ეყრნობა ეს თქვენ უდელსახური? ბიბლიური თავისუფლება, რომელიც აი რასაც გვირეკავდნენ 40000-მდე ადამიანი რომ ჯარიდან ყავს გათავისუფლებული. ამას ხო თავის ისა ადამიანი ყავს ლევანჯგერენაია, რომელიც არის თავარი უდელსახური. შესაძლოა ყველაზე მეტ სიკეთეს ეს ადამიანი აკეთებს ჩვენ შორის. ყველაზე მეტ ადამიანს ეხმარება ყოველდღიურად, ანუ ის საქმიანობა, რასაც ეს ხალხია წარმოებს, ყველაზე დიდი ინსტიტუტები, მაგალითად ჯარი, თავდაცვა, როგორ უნდა გავაკეთოთ? მე ვაყობლობთ, ანუ არ შეიძლება ადამიანის იძულება, შეიძლება რომ თქვენ მე მაიძულოთ და თქვენ დაგიცვათ. აი ვიდგე თქვენთან სახლის კარებთან და გიყარაულოთ, შეიძლება რომ ეს მაიძულოთ? დიახ. საიდან მოდის აბა უფლება რომ ჩემი შვილი თქვენ დააყენოთ რომელიღაც სამინისტროს ჭიშკართან?
დიახ, გასაგებია. ხო შეიძლება თუ თქვენ არა გაქვთ უფლება რომ მე დამაყენო თქვენი სახლის კარტან, თქვენ ვერ დაავალეთ თქვენს არჩეულ მთავრობას, რომ ჩემი შვილი დააყენოს მისი სახლის კარტა. ხო ასეა? კი ბატონო. ხო და აქედან გამომდინარე გამოწვა არასწორია, ხო? სახელმწიფო ინსტიტუციების ფორმა მაშინ ანარქიულად ვიცხოვროთ, ხო? არა, არა, ანარქიას რას ეძახით თქვენ? აბა თქვენი განმარტება მე მომეცეთ ანარქიის. ანარქიას, სადაც არ არსებობს სახელმწიფო მართველობითი ორგანოები, ხო? ვინ ითხრათ? არა, რა შუაშია, ვინ ითხოვს მაგას? საიდან მე რა შუაში ვარ მაგ საკითხთან? არ თქვენ ითხოვთ, აი როდესაც თქვენ ამბობთ, არა ჯარს, არა, როდესაც ამბობთ. მე მინდა საკონტრაქტო ჯარი, მე მინდა ჯარი, სადაც ადამიანები წავლენ და ხელფასს აიღებენ იმის მიხედვით, ანუ ბაზარზე რა ფასადაც იყიდება ჯარის კაცი, იმ ფასად ვიყიდოთ ჯარის კაცი. არ ვიყიდოთ მონა. ანუ მე ვიზახი რომ მონა არ გვინდა, ჯარის კაცი გვინდა. როგორ შეიძლება ეს იყოს არასწორი? კი ბატონო, აბა ზარია ერთი და ვუპასუხოთ ამ ზარსაც. დიახ, ისმენთ? ისმენთ, პედაპირ ეთერში ხარ. გამარჯობათ, მიესალმებით. დიახ. ბატონო, ვახსენ გერიში შეკითხავთ, შეიძლება ამ ზარს არ განხილულა სამწუხაროდ ასეთი ისგან არ მენი ახალგაზრდობა ძალიან გვაწუხებს. ეს არის ნეპოტიზმის საკითხი, რომელიც სამწუხაროდ ეს საჯარო ორგანოებში უფეს და კი ბატონო, გეთანხმებით, აქტუალურია. ანუ იქნებ უფრო წინ წამოდიოთ, წამოჭიოთ, როდესაც შეხვალ პარლამენტში და თქვენ ამ გადაჭრის გზას როგორ ხედავთ? მადლობა, კითხვისთვის. კი ბატონო. კი ბატონო, ანუ ნეპოტიზმის საკითხი აქტუალურია იმ საზოგადოებაში, როდესაც სახელმწიფო სტრუქტურები, რაც ახლა გვაქვს, არის დლამის დასაქმების იშვიათი საშუალება ღარიბ საზოგადოებაში. წარმოიდგინეთ. ანუ არსებობს გაჭიროებული საზოგადოება, სადაც უცხო. აი, ხო, არ მექნება ის რომ თქვენი ჰერმანი მინდა რომ სმენას უთხრა რა. ანუ სმენელისთვის რომ გასაგები იყოს ნეპოტიზმი როგორ აღიკვეთ, არა ისე რომ ვინმეს დავიჭერთ ნეპოტიზმის გამო. რა შეიძლება ნაკლები შეხება უნდა ქონდეს სახელმწიფო სამსახურებს ადამიანების პირად ცხოვრებასთან. მხოლოდ ამ შემთხვევაში თუ დაპატარავდება სახელმწიფოს როლი, ანუ ბევრად ნაკლები ადამიანი იქნება ნეპოტიზმის ხარჯზე იქ დასაქმებული. მე ვერავის ვერ მივცემ გარანტიას, რომ სახელმწიფო სამსახურებში საუკეთესო ადამიანებს აიყვანენ რაღაცა უცნაური პრინციპით, მაგრამ თუ თავად სახელმწიფო იქნება პატარა, ბოროტებაც იქნება ნაკლები. არა ბატონო, ხახტაკ, მე ვერ გავიგე თქვენი გამარტება. აი მაგალითად პირობით. სახელმწიფო რო პატარა, ეხლა მაგალითად ქალბატონო ეკა, სახელმწიფოს მიაქ ჩვენი ცხოვრების მესამედი. აი თქვენ ეხლა რომ მუშაობთ აგერო ზიხართ. გეთანხმები, მე ვიცი, მიუღვი რაც იგულის ხმეთ თქვენ. თუ თქვენ ნაკლებს მიცემთ სახელმწიფოს, ის ნეპოტიზმის საშუალება ხო შემცირდება. კი ბატონო, მაგრამ აი მაგალითად პირობითად თქვენ მიიღეთ ხმები, მოხვედით უმრავლესობაში თუ არა ერთ-ერთი დომინანტი პატარა რაღაც აღმასრულებელი შეტო დააკომპლექტეთ. აი თქვენი ამ გირჩიდან, თქვენი ამ ხესედან, თქვენი ამ მონარქიული საზოგადოებიდან იქ არავის არ წაიყვან სამუშაოდ? არა, სამუშაოდ იქ არ, ანუ ისეთ რა შეასაკვე, ჩვენი ამოცანა არის რომ სახელმწიფო, ანუ ჩვენი მთელი იდეოლოგია მდგომარეობს იმაში, რომ სახელმწიფო ზომები მცირდებოდეს. თუ ამის შესამცირებლად ვინმე გჭირდება რომ იქ როგორც ახლა ჩვენ მივედით დღეს პარლამენტში, ჩვენ ხო იქ ხელფასსაც არ ვიღებთ რეალურად. კი ბატონო, რა იღებთ? არა, აღარავი, არა ვიღებთ. რატო? არ უნდა იყოს? ჩვენი ეს იდეოლოგია გვიკძალავს. რა იდეა? აი ეს. ჩვენი ეს, კი. და რითი უნდა იცხოვროთ? აა, ჩვენი შემოწირულობებით, როგორც ცხოვრობდით აქამდე, ჩვენი საზოგადოების დახმარებით. ან იმათი წარმომადგენლები ვართ. ხო, მე ხელფასი ხომ გეკუთვნით? რა სამწუხაროდ? არა, თქვენ ხო არ გადაგიხდით? თქვენ ხო ჩემთვის არ გად, თქვენ ხო სამომჩივი შეიძლება? არა, ხო, ჩვენ მაგას არ ვაღიარებთ, ამიტომ გვინდა. ერთ-ერთი ჩვენი ხელფასი ბიუჯეტიდან გეკუთვნით. შეიძლება რომ ვთქვა. ანუ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი არსი, ნუში მდგომარეობს, რომ გონია რომ პოლიტიკური სპექტრი გახრწნა ბიუჯეტზე დამოკიდებულებამ. და ჩვენ გვინდა შექმნათ პრეცედენტი პარტიის, რომელიც არ არის ბიუჯეტზე დამოკიდებული არანაირად. თუ ეს ჩვენ მოახერხეთ, ჩვენ პირველად შევქმნით თვითყოფად საზოგადოებას და პარტიას. ეხლა ბატონო, თქვენ ხომ მიიღეთ ხმები, შემდეგ არჩევნებზე თქვენ კანონით უკვე დაფინანსება გეკუთვნით, ხო? უკვე უარი თქვით 3.5 მილიონზე რამდენი ხანია? კი და შემდეგზეც იტყვით ამ თანხებთან დაკავშირებით. არა, ეს არის ჩვენი პირველი გამოცდილება პარლამენტში. წარმოიდგინეთ, უკვე თქვით 3.5 მილიონზე უარი. და მოდი ჯერჯერობით მოდი გავარკვიოთ ეს რას ნიშნავს. თუ დავინახეთ რომ ამას მართლა აქვს მნიშვნელოვანი ჩვენთვისაც ასე ვთქვათ შედეგი, აი შევხედოთ, ეს ხო უნიკალური პროექტია. პირველად არის პარლამენტში პარტია, რომელსაც არ უნდა, არ სურს ბიუჯეტზე დამოკიდებულება. გამოვცადოთ ეს ანუ პრაქტიკაში. კი ბატონო. აი მაგალითად თქვენი ორიგინალური სტილი, რასაც ბატონმა თავაკვაძემ გაუსვა ხაზი. არა, იქ არაფერს არ ვაპირებთ, რომ რამე გავუფუჭოთ იმათ. არაფერს შუაში არ არის, ნუ შეეშინდებათ ქართულოცნებას ჩვენი. არ ვაპირებთ არაფრის
გაფუჭებას ან ეპატაჟის ხოცხობას. კი, გასაგებია ეპატაჟური გამოსვლები ალბათ არ გეკნებათ, მაგრამ თქვენ ოპოზიცია ხართ და შეიძლება იქ რაღაცა გაუფუჭოთ, ხო? არა, ეგ სხვა საქმეა, კაცო. მე ვიძახი, რომ ისე როგორც სამეფოსო იქაო პარლამენტიო ხალხის რაობა. აა, პირდაპირ გაგები კარვები დაცემა. ამასო ვერ გადავცემთ, რომ მეფესო არ უბრალოდ არ არასერიოზულია და არც კი გაგვიულია თავში, რომ პარლამენტის შენობა მეფის სასახლედ გადაგვეკეთებინა. არ გაგვიულია ეგ თავში უბრალოდ. კაბინეტები გეკნებათ. დიახ. ისარგებლებ? რა თქმა უნდა, ეგ დამსახურებული. აი, ახლა თქვენ შემდეგ, თქვენ მოაწერეთ თუ არა ხელი 5 წუთი დაგვრჩა გადაცემის დასრულებამდე, მოგყვათ ხუთში ოპოზიცია. მოაწერა ხელი, ნუ გამოთქვა მზადყოფნალელომ, სტრატეგია აღმაშენებელმა, ამის გამო თაკო ჩარგვიანმა დატოვა კიდევაც სტრატეგია აღმაშენებელის ბლოკი და ევროპული საქართველოს იმ ნაწილმაც, რომლებიც მართალი ახლა გამიჯნულები არიან ამ ევროპულ საქართველოს და მაგრამ სიაში არიან და უფლებამოსილები არიან პარლამენტში შევიდნენ. ნაციონალური მოძრაობის პოზიციები ჩემთვის ამ მომენტისთვის ბოლომდე უცნობია, იმიტომ რომ იქ 50-50-ა. რას ელოდებით თქვენ პარლამენტში? ძალიან საინტერესო საკანონმდებლო ორგანო გვექნება და კარგი ალბათ რომ ოპოზიციის ნაწილი შევიდა იქ. რას ელოდებით თქვენ? რა უნდა გააკეთოთ იქ ახლა? რაზე დაიწყება იქ მშელობა? ო, არ ვიცი, შეიძლება ადამიანები უნდა გავიცნო, იმიტომ რომ შეიძლებაით რაც მის გამოცდილება მქონდა, მარტო გავიცანი ოპოზიცია. ანუ წინა საარჩევნო პერიოდში თანამშრომლობდით ოპოზიციასთან, იქ რაღაც საკითხებს უთანხმებდით, მერე ვიჩხუბეთ და 6-ში ბოლო 6-ში თვია ფაქტიურად ჩხუბში გავატარეთ. დიახ. და საერთოდ არ ვიცნობ ქართულ ოცნებას. და ქართულ დიახ. გასაცნობია რა, ბევრნი არიან. ჯერ გასაცნობია, მოსათელია ის საკითხები, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს, მერე აღმოვაჩენთ, საიდან შეიძლება დაწყება. და რომელ საკანონმდებლო ინიციატივებს დააყენებს გირჩი პარლამენტში? უჰ, აი, ყველაფერი რაც ამ შვიდ საკითხთან არის დაკავშირებული, ყველაფერი მათ შორის. აი, ეს თავი გითხავთ. წამიკითხეთ, კი. აი, ჩვენ შევთავაზეთ, ну, ეს თქვათ, ეს პირველი უკვე წაგიკითხეთ, რომ დანიელსონის შეთანხმებაში როგორ წაიწერა, მეორე საკითხია, კერძო საშუალო განათლების, კერძო სკოლების, ანუ სრულად გათავისუფლება სახელმწიფო რეგულირებისგან. მესამე საკითხია რაიონული პოლიციის შერიფების არჩევნები პირდაპირი წესით. ძალიან კარგია. მეოთხე საკითხი არის პირველ ინსტანციის მოსამართლეების არჩევნები პირდაპირი წესით ხალხის მიერ და ბრალდებულის უფლება თვითონ აირჩიოს დანიშნული მოსამართლე გაასამართლებს მას თუ არჩეული მოსამართლე გაასამართლებს. კარგია. ქვეყანაში დაშვებული იქნოს სხვადასხვა ვალუტები, მაგალითად დოლარი ან ევრო. ანუ მარტო ლარზე არ ვიყოთ დამოკიდებული და არ გვაღატაკებს. აი, ისეთები თქვით ხმამ ახლა, იმიტომ რომ ძალიან დიახ. ჩვენ გვინდა რომ აი ახლა წეგანო ქონათ ნამოხვანის პრობლემა იხსნება იმით რომ ის კი არა, რასაც ბატონი თქვენი სტუმარი ამბობდა, სინამდვილეში ეს სახელმწიფო ქონება უნდა გადავიდეს ადამიანების ხელში. როგორც თავის დროზე ბინები რო დაუკანონ და საბჭოთა კავშირის დროს იქ ცხოვრობ ადამიანებს, ზუსტად ისევე. აი, ჩვენ გვინდა რომ ადამიანებს სახელმწიფო ქონება გადაეცეს. ძალიან მოდი გადაცემას გავაკეთებ და მოძადით მაგ თემაზე. და მეშვიდე პუნქტი არის მარიხვანის ლეგალიზაცია. აი, ეს მაინც ჩაგიტვიათ. რის გამოც ხო ისეთ რომ კონსერვატიული ეს არის სწორი. ეს არის სწორი. სამეფო და მონარქიული იდეები და მარიხუანას თავისუფლება როგორ თავსდება ბატონობა. იგი მაგათ ერთმანეთთან მეგონი კავშირი დიდი არ აქვს, უბრალოდ აი აქ შუაში თქვენ უბრალოდ გირჩევთ, რომ კონსტიტუციის ნაწილს თუ გადავლებთ, შემდეგ გადაცემით გაუცილებლად დაგიტოვებთ, კონსტიტუციის ნაწილი პირდაპირ პასუხებს მოგცემთ რა და რატო. კი ბატონ. ჩვენ გადაცემა უნდა დავასრულოთ, თქვენ ამოუწურავი რესპონდენტი ბრძანდებით და შემდეგ შეიძლება იმავე საკუთრებასთან, იმავე შერიფების არჩევასთან დაკავშირებით. ბევრი პროგრესული იდეა თქვით ამ თქვენი 7 პუნქტით. დიდი მადლობა. პარლამენტში რას გააკეთებთ? არ ვიცი, მაგრამ ნახოთ, მე სკოლაზე როგორ გააკეთებთ, ორი კაცი ხართ. სინამდვილეში 4 ვართ გირჩიდან. ა, დიახ, 4. და ეს არის, რა ქვია, სხვა, ანუ აი ამ 5 საკითხზე, რომელიც მე მარიხვანის ლეგალიზაციის გარდა, ყველა საკითხზე შეთანხმებული ვართ ოპოზიციასთან. და მარიხუანას ლეგალიზაცია მე მგონი ქართულ ოცნებას. ქართულ ოცნებას ამბობენ ჭორათ, რომ ქართულ ოცნებასო, მარიხუანას ლეგალიზაცია უნდა. იყო ამაზე, იმიტომ რომ გედებამ ფოქსაძემ გააკეთა, ჩემთან განცხადება, რომ იყოვო და ამის გამო დავტოვეო და ესე იგი იყო ამაზე საუბარი. გედებამ ფოქსაძის პირს შაქარი. ნახოთ როგორ განვითარდება. ძალიან საინტერესო პოლიტიკურ რეალობაში გვიწევს და რეალური პოლიტიკური აქტორები თვითონ ძალიან საინტერესონი არიან დღევანდელ სინამდვილეში. ნახოთ რას მოგწევს პარლამენტში. ფაქტია რომ შედგა აგერ პირველი მერცხლები შედიან პარლამენტში, უფრო სწორედ ყავს იქ მოქალაქე ბილისაშვილის სახით. ესეთი ასე ვთქვათ, უფრო აქეთად დარჩენილი ოპოზიციიდან დაგიძახეთ მე თქვენ პირველი მერცხლები. ნახოთ ძალიან საინტერესო პოლიტიკური კვირა გველოდება. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ვახტანგ მეგრელიშვილს. მადლობა მსმენელს და მაყურებელს. შეხვედრამდე. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად.